ხანუკურებთ ანალიტიკას. Მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. Parliament აზარტული თამაშების შეზღუდვის კანონ პროექტს დაჩქარებული წესით განხილავს. Დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში ფინანსთა სამინისტროს მომზადებული ცვლილებების პაკეტი მეორე მოსმენით განხილეს. Წარდგენილ დოკუმენტში ძირითადად ტექნიკური სახის მუხლების ზალაში შესვლა, რომელიც 25 წლამდე პირებს აზარტულ თამაშებში მონაწილეობას უკრძალავს და ასევე ზღუდავს აღნიშნული თამაშების რეკლამირებას. Მედია მენეჯერებმა კომიტეტი დღეს პროტესტის ნიშნად დატოვეს, როგორც ისინი ამბობენ, მათთვის ორი თვით კანონის მოქმედების ვადის გადაწევა შეღავათი არ არის. Კანონ პროექტის ინიციატორებმა არ გაიზიარეს ასევე შეთავაზება შეზღუდვების ეტაპობრივად ამოქმედებასთან დაკავშირებით. Თბილისის მერიამ ზადა ავტოსადგურების მოსაწყობად დაიხარჯოს ეს კითხრა დღეს ვიცემერმა ირაკლი ხმალაძემ. Თბილისის მერია დედაქალაქში არსებული საქალაქთაშორისო ავტოსადგურების მოსაწყობად ტენდერის გამოცხადებას აპირებს. Გეგმა ასეთია: ავტოსადგურებისთვის საერთო განვითარების კონცეფცია უნდა მომზადდეს. Მოგვარდება თუ არა მოუწესრიგებელი ავტოსადგურების პრობლემა და რას შეცვლის ეს, როგორც თავად ავტოსადგურებისთვის, ისე მგზავრთა გამყვანი ოპერატორებისთვის. Ამას ანუკა ჯოხაძისგან გავიგებთ, რომელიც ამ თემას ანალიტიკასთვის მუშაობდა. Ქუთაისის მიმართულებით ავტოსადგურების ტერიტორიიდან ათწუთში გადის მიკროავტობუსის ესტაფური ქუთაისის მიმართულებით. Მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, გაუმართავი სატრანსპორტო საშუალებები და ბილეთების უსისტემო გაყიდვა. Ეს ის რეალობაა, რომელიც დღეს საქართველოს მასშტაბით არსებულ ავტოსადგურებზე მისულ მგზავრებს ხვდებათ. Პრობლემები წლებთან ერთად მატულობს, რომელსაც ჩვენი ეთერების საშუალებითაც არაერთხელ მოისმენდით. თუმცა რამდენად მიმდინარეობს მათ გადაჭრაზე მუშაობა, ეს უკვე სხვა საკითხია. Მოუწესრიგებელი და უკონტროლო ავტოსადგურები. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს თემა აქტუალობას არც ერთ წელს არ კარგავს. Პერიოდულად სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები ამ პრობლემების მოსაგვარებლად სხვადასხვა ინიციატივებითაც გამოსულან, მაგრამ ყველას გვახსოვს, რომ საქმე ბოლომდე არც ერთ მცდელობაზე არ მისულა. Ერთ-ერთი ბოლო, ვინც ავტოსადგურებზე არსებული პრობლემების მოგვარების ინიციატივით გამოვიდა, თბილისის მერია. Ავტოსადგურებზე არსებული პრობლემების მოგვარების მორიგი ინიციატორი ამჯერად თბილისის მერია. Უწყება დედაქალაქის ავტოსადგურების მოსაწყობად ტენდერის გამოცხადებასაც არ გამორიცხავს, რომლის საშუალებითაც უნდა შეიქმნას ამა თუ იმ ავტოსადგურის განვითარების კონცეფცია. მერიაში აცხადებენ, რომ შემუშავებული გეგმის მიხედვით ავტოსადგურების მეპატრონებს მომავალში შესაბამისი ინვესტიციების განხორციელება მოუწევთ. ჩვენ მესაკუთრეებთან დავამყაროთ კომუნიკაცია, შევიმუშაოთ განვითარების ძირითადი კონცეპტუალური საერთო ხედვა, ამის მიხედვით გამოაცხადოთ ტენდერი, ავიყვანოთ კომპანია, რომელიც მოახდენს გეგმარებას, სადაც ისევ და ისევ გათვალისწინებული იქნება როგორც მუნიციპალიტეტის სწორი გეგმარებითი, ასევე ბიზნეს სექტორის ინტერესები, იმიტომ რომ მათ უნდა განახორციელონ ინვესტირება, მათ უნდა მოახდინონ და რა თქმა უნდა ამ ინვესტირებამ და იმ მოდელმა მათ ინტერესებს უნდა სათანადო პასუხი გაცეს. Უბრალოდ ავტოსადგური არ, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესია, იქ ათასობით ადამიანი იყრის თავს დღის განმავლობაში და ამ ობიექტის და ამ ტერიტორიის მოწესრიგება ცხადია მუნიციპალიტეტის ინტერესებში შედის. შესაბამისად, მუნიციპალიტეტი მზადაა, რომ მეტად დავიხარჯოთ იმისთვის, რომ მოვაწესრიგოთ ეს ტერიტორია. თბილისის მერია მე დეტალზე ჯერ ვერ საუბრობს, თუმცა მედიის საშუალებით გაგებული ინფორმაციის მოკითხვა ავტოსადგურებმა თავად დაიწყეს. დიდუბის ავტოვაგზლის დირექტორი ნესტორ მიქატაძე აცხადებს, რომ ავტოსადგურებზე არსებული პრობლემების მოგვარების საკითხი მთავრობის ეკონომიკურ საბჭოზეც იყო გატანილი და მოწონებაც დაიმსახურა. მისი თქმით, ცვლილებების მიხედვით უნდა დაწესდეს სტანდარტები, რომელიც არსებულმა ავტოსადგურებმა უნდა დააკმაყოფილონ. ასევე ავტოსადგურების კონტროლიც გამკაცრდება, რომელსაც სახმელეთო სატრანსპორტო სააგენტო განახორციელებს. თავარი და აუცილებელი არის გზავრის უსაფრთხოდ გადაყვანა. ეს მოაწესრიგებს იმ საკითხს, რომ ხაზზე გავლენ საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანას განახორციელებენ მხოლოდ ტექნიკურად გამართული ავტომანქანები და ამას უკვე კონტროლს გაუწევს ავტოსადგურები, რომლებიც თავად გაივლიან სერტიფიცირებას და იქნებიან სერტიფიცირებული ავტოსადგურები. კონტროლი დაევალება ამ შემთხვევაში სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს და იქნება ყველაფერი კანონის ქვეშ მოქცეული, იქნება ყველაფერი მოქცეული კონტროლის ქვეშ, რომელიც აუცილებელია დღეს საქალაქთაშორისო მგზავრგადაყვანაში. დიდუბის ავტოვაგზლის დირექტორი იმასაც ამბობს, რომ დღეს ავტოსადგურების ლიცენზირება ნებაყოფლობითია, თუმცა მისი თქმით არ არის გამორიცხული, რომ ლიცენზირების ნაწილი სავალდებულო გახდეს. პრობლემებზე ჩვენთან საუბრობენ მგზავრთა გადამყვანი ოპერატორებიც. სატრანსპორტო კომპანია ომნიბასის დირექტორი ამბობს, რომ დღეს ავტოსადგურებზე არსებული მდგომარეობა მგზავრთა გადამყვანი ოპერატორებით
ოპერატორების საქმიანობას აფერხებს. კეთილსინდისიერი კომპანიები მგზავრობს ხარისხიან მომსახურებას გისთავაზობენ, მაგრამ ხშირად ავტოსადგურებზე არსებული ქაოსი მომსახურების ხარისხს აუფერულებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სტანდარტები სადგურის მოწყობის იყოს ყველგან დაცული. ამ ეტაპზე ეს სტანდარტები არ არის მაქსიმალურად დაცული, ზოგან საერთოდ არ არსებობს სტანდარტი, ზოგან თუ არსებობს, არ არის ახლოს მიყვანილი. მთავარი პირობა რაც არის, რომ მგზავრის და ტრანსპორტის ურთიერთკვეთა არ უნდა მოხდეს, ეს პრინციპი ჩვენ სადგურებში ფაქტობრივად არ არსებობს. მოხდეს მაქსიმალურად სუფთა და თეთრად მუშაობა ამ ბიზნესში, რომ დღესდღეობით საერთოდ არის განუკითხაობა ამ კუთხით და არა გამჭვირვალია ეს მგზავრთა გადაყვანის ბიზნესი და რასაკვირველია ხა თქვა კეთილსინდისიერ ოპერატორს, რომელიც მუშაობს და ოფიციალურად ყველაფერს აწარმოებს და არეგისტრირებს, ძალიან ხელი ეშლება კონკურენციაში. საქართველოში ავტოსადგურების სერტიფიცირებაზე და მგზავრთა გადამყვანი ოპერატორების ახალი სანებართო პირობების შემოღებაზე საუბარი 2019 წლიდან მიმდინარეობს, თუმცა უშედეგოდ. აქამდე ვიცოდით, რომ ეკონომიკის სამინისტროს კანონპროექტზეც დასრულებული ჰქონდა მუშაობა, თუმცა მას პარლამენტამდე ამ დრომდე არ მიუღწევია. დოკუმენტი არც ფართო წრეებისთვისაა ხელმისაწვდომი. დღეს უწყებაში BMG-ს უცხადებენ, რომ დოკუმენტი, რომელიც 3 წლის წინ მომზადდა, დღესაც შიდა განხილვებს გადის. თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, სექტემბრის დასაწყისში, მთავრობამ მოსახლეობას მორიგი სუბსიდია შესთავაზა იპოთეკური სესხისთანა დაფინანსება ოჯახებისთვის. ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა ამბობს, რომ ეს კარგი მოტივაციაა მოქალაქეებისთვის, შეიძინონ უძრავი ქონება, რაც ამ ბიზნესის გააქტიურებასაც ეხმარება. თუმცა გალტენ თაგარჩი მიაჩნიათ, რომ პროგრამა უფრო სოციალური ხასიათისაა და ნაკლებად ემსახურება ბიზნესის ხელშეწყობას. მე გიტოვებ სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტს, გემშვიდობებით პარასკევამდე და ასევე შეგახსენებთ, რომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ დღეს გვიან საღამოს დროებით. იპოთეკური სესხების სუბსიდიის ახალი პროგრამა მთავრობამ სექტემბერში აამოქმედა. ძველი 2020 წელს მუშაობდა და ეხებოდა ყველას, ვისაც სესხი ბინის შესაძენად სჭირდებოდა. ახალი პირობები კი ასეთია: სესხის პროცენტი უსუბსიდირდება იმ ოჯახებს, რომლებსაც შვილი მიმდინარე წლის სექტემბრის შემდეგ გაუჩნდათ. აჰყავთ 3 და მეტი არასრულწლოვანი ბავშვი. პროგრამის ფარგლებში მსესხებლებს შეუძლიათ პროცენტის მაქსიმუმ 8%-იანი თანადაფინანსება მიიღონ და სახელმწიფო სუბსიდიით 4 წელი ისარგებლონ. ეს არის უფრო სოციალური პროექტი, ვიდრე რაღაც უძრავი ქონების ბაზრისთვის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დამატებითი მოთხოვნის ფაქტორი, იმიტომ რომ რეალურად ესეთი ოჯახების რაოდენობა არ არის ბევრი მთლიან პოპულაციაში და მეორეს მხრივ, ანუ აქედან კიდე ბინის ყიდვას, ბინის შეძენას ყველა არაპირებს. გასულ წელს იპოთეკების სუბსიდიის 6-თვიანი პროგრამის ფარგლებში 8500-მდე სესხი დამტკიცდა, ჯამური მოცულობით 828 მილიონი ლარი. მიმდინარე პროგრამის შედეგები კი მოკრძალებულია, ჯერჯერობით სულ 7 მილიონი ლარის 965 სესხია დამტკიცებული. კომპანია არსეში ამბობენ, რომ ოჯახებისთვის იპოთეკების სუბსიდირების პროგრამის ცნობადობა მომხმარებელში დაბალია. ამ შემთხვევაში მომხმარებელი არც კი იცის, თორემ რატომაც ეს საჯაროდ უფრო პოპულარული წინა წელს იყო ის სუბსიდირება და ამაზე დიდათ ხა არც კომპანიები, არც სახელმწიფოს მხრიდან ესეთი აქცენტი არ გაკეთებულა და შესაბამისად შეიძლება მოვიდეს ბინის ყიდვა უნდოდეს და აღმოაჩინოს, რომ სუბსიდირების ფარგლებში შეიძლება მოხდეს. სამაგიეროდ სუბსიდირების პროგრამის ტემპით კმაყოფილია საბანკო ასოციაცია. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ პროგრამით გაცემულმა სესხებმა მთლიანი პორტფელის 1%-ს უკვე მიაღწია. აღნიშნული პროექტი არ არის ვადიანი, ანუ არ არის განსაზღვრული კონკრეტული ვადა, როდის სრულდება აღნიშნული სესხების გაცემა, რაც იძლევა იმის საფუძველს, რომ ვიგულისხმოთ, რომ ცალსახად მნიშვნელოვნად გაიზრდება აღნიშნული მიმართულება და მეორე, ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოჯახების მაჩვენებელი საქართველოში საკმაოდ მაღალია და ზუსტად ამაზე არის ორიენტირებული აღნიშნული სუბსიდირების პროდუქტი, რომ ვთქვათ, ცალკე თუ უნდა ოჯახს გადასვლა საცხოვრებლად, მათ შეიძინონ ბინა. სახელმწიფო პროგრამაში ჩასართავად სესხის მაქსიმალური მოცულობა 200,000 ლარია და კრედიტის აღება მხოლოდ ეროვნულ ვალუტაშია შესაძლებელი. წინა პროგრამისგან განსხვავებით ამ შემთხვევაში სუბსიდია ვრცელდება როგორც ახალ, ასევე მეორად ბინებზე.